Ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური გადასახადის გადამხდელებს მოუწოდებს ისაგებლონ საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული შეღავათი და მიმდინარე წლის 1 აგვისტომდე საგადასახადო შეთანხმების გაფორმების მოთხოვნით მიმართონ უწყებას. მთავრობის ინიციატივა შეეხება ყველა გადასახადის გადამხდელს, მათ შორის იმ გადამხდელებსაც, რომელთა მიმართაც მიმდინარეობს საგადასახადო დავა. ჯაირიმა საურავების პარტიების შესახებ გადაწყვეტილება მიზნად ისახავს გლობალური პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური სირთულეების დაცვას. საქართველოს მთავრობის ინიციატივის პარალელში საგადასახადო შეთანხმების გაფორმების თავობაზე შემოსავლების სამსახურში 1400-ზე მეტი განაცხადი დარეგისტრირდა. გადასახადის გადამხდელებს შევახსენებთ, რომ იმ პირებს, რომლებს 17 მაისის მდგომარეობით ერიცხებათ აღიარებული და არაღიარებული საგადასახადო დავალიანება, დავალიანების ძირითადი თანხის სრულად გადახდის შედეგად ჩამოიწერება დარიცხული ჯარიმა საურავის თანხები. აქვე შევახსენებთ გადასახადის გადამხდელებს, რომ განცხადების წარდგენა ხდება არაუგვიანეს 1 აგვისტოსა შემოსავლების სამსახურის ვებგვერდის გამოყენებით.